საუკეთესო სურვილებითა და მიზნებით კლავ შაბათს მაესტროს ეთერშია გადაცემა რეკორდ კლუბი. საღამოშიდობს. ადამიანის შესაძლებლობა რომ დაოსრულებელია, ალბათ თქვენ ეს უკვე კარგად იცით. ჩვენი დღევანდელი სტუმარი საკმაოდ უცნაურია, თუმცა ამას თქვენ უფრო კარგად შეაფასებთ. Anzor Chachua, ქალაქი თბილისი, დაიბადა 1935 წელს. პროფესიით კონსტრუქტორ-დიზაინერი. მისი გამოგონებები ტრანსპორტის სახეობებს ეკუთვნის. ჩვენი სტუმარი მეწარმის ყველა პროფესიით მუშაობდა. საკუთარი გამოცდილება და ცოდნა-განათლება 4 გამოგონებას მოახმარა. აქედან 3-ზე პატენტი აქვს აღებული. ძირითადად მისი გამოგონებები ტრანსპორტის სახეობებს ეკუთვნის. იდეების განუხორციელებლობის მიუხედავად თვლის, რომ ისინი არმოძველებულა. მოკლედ მიეცით გზა ფართო არამარტო ნიჩს, არამედ მოდერნიზებულ ავტომობილსაც. ეს პლასტელინისგან დამზადებული ესკიზური მასტერ მოდელია, რომლის გაცოცხლებას კორპორაცია Daimler Chrysler-თან ამირებს. გაგეთებული მაქვს ესეთი გიდროტრანსმისია, სადაც არც ერთი კბილანი არ არის ავტომობილში. მოხსნილია ძრავის გარდა თითქმის ყველა საკისარი, რომლებიც ასე ვთქვათ, ბორბლებშიაც კი არ არის საკისარი. თვითონ გიდროძრავაში არის საკისარი და მასზეა დამაგრებული ბორბალი. გარდა ამისა, მუხრუჭების სისტემა. არა აქვს მუხრუჭების სისტემა. აი ეს გიდრო ძრავა აგეთებს ამ ფუნქციას, ასრულებს ამ ფუნქციას. აი წარმოიდგინეთ, თქვენ რულს ხელს არ უშვებთ, გააქვთ ორი პედალი. აი ერთ პედალს აწოდით, ავტომობილი მიქრის, ასე ვთქვათ, მიდის, მეორეს გაჩერების დროს ხმარობთ, ამუხრუჭებთ და თუ უკანს ვაგინდათ, ფეხს შეყობს პედალის ქვეშ და ამოწევთ ზევით და უკან წავა მანქანა. ნახევარ საათში შემიძლია ავტომობილის მართვა ვასწავლო ადამიანს. ხო, ეს ყველაფერი გასაკეთებელი. ეს ყველაფერი არის პროექტი, იდეა და უნდა ამას ყველაფერი განხორციელდეს, რომლის განხორციელებას მეტიცენ ჩემი ძალებით ვაპირებ. ეს მრავალდანიშნულებიანი კონტეინერი. ეს რას ნიშნავს? კონტეინერში შეგვიძლია ჩავასხათ სითხე, ნებისმიერი ნავთობი, წყალი, თუ რაზედაც იქნება დანიშნული, ხო, 150 დასახელება არ იქნება, ერთი 2-3 დასახელებისა. დავცალოთ ეს სითხე, მერე კონტეინერში გავხსნათ კონტეინერი, ჩავდგათ, ასე ვთქვათ, სხვა წირთები, არც გარეთ სხვა ჭირდება, არც გასუფთავება, რო გახსნათ, გაგიტვირდება სარწავი და ეს სითხე. დიაფრაგმებია და ასე შემდეგ. აი ესე იწევა ეს ბორტი ზევით. ეს ლიბიოტკების საშუალებით, აქ ახლა ლიბიოტკები განხორციელებული არ არის, ჩააბავს კონტეინერს და გაუკეთებს ამ კონტეინერს აწევას. მერე ეს ლიბიოტკები ქაჩავს ამ როლიკები აქვს ამ ზედაპირზე, ამ კონტეინერს და შევის ეს თვითონ კონტეინერების ქვეშ. კონტეინერებს კი არ აშოციალებს, ათრებს. ეს თვითონ მიგორავს შედის ქვეშ. აქ გვერდზე აქვს ამას მომჭერი ლაყუჩები, რომელიც ამ კონტეინერს მერე ასწორებს. და მელა-მელა კონტეინერი რო გადმოვა, ახლა ცენტრს რო გადმოკოჩავს და ესე მელა-მელა დაიხურება და დაიდება და კონტეინერი გასწორდება. სიჩქარეები ეს უკვე სტანდარტული პარამეტრი არის, 120-დან 125-მდე შეუძლია ამან განვითაროს. მაგრამ ამის უფლება არ აქვს 40 ტონიან მასებს. 100 კილომეტრამდე აქვს, 105 კილომეტრია, ევროპაში 110 კილომეტრზე არის ახლა საუბარი. სტანდარტული საბურავები, ბორბლები სტანდარტულია, ღერძები სტანდარტულია. ძირითადად მე აქ აღებული მაქვს Mercedes-ის ბაზა. Daimler Benz უშვებს ტექნიკას, საავტომობილო ტექნიკას, მართვის სისტემებს, მუხრუჭებს, აი თუ უნებავთ ამის ამწევ-დამწევ სისტემებს, გიდრო სისტემებს და ასე შემდეგ. ერთი საბურავი 3 ტონიანი ტვირთამწევობისა არის. სუყელო რო შევკრიბოთ, არის 40 ტონიანი მასა. ამისი ტვირთამწევობა 30 ტონა არის. ესე იგი, ერთი 3-ჯერ კოეფიციენტია. 3-ჯერ მეტი ტვირთი მიაქვს თავის საკუთარ წონაზე და თანამედროვე მანქანებში არ არის ეგეთი მიღწევები. 1-2 ჯერ თუ არის, ისიც კარგია. 12 მეტრი აქვს სიგრძე, ეს არის საერთაშორისო ISO სტანდარტია. 12 მეტრი არის სიგრძე, 2.5 მეტრი არის სიგანე და სიმაღლე არის პლატფორმების სიმაღლე 1.40 მმ. ეს არის ჟიგულის ავტომობილის სახურავის სიმაღლე. მესამე გამოგონება ეს არის წყალი ხმელეთი.
შერეული სატრანსპორტო სისტემა. Მაგალითად, სისტემა, რომელიც გადის ხმელეთზე და მერე გადადის წყალში. ასპორტებია საჭირო აქვს, ტვირთი გადაუტვირთავთ თავად, მიდის პირდაპირ, აგრძელებს წყალში სვლას. ატივტივდა ხო? ჩიხში ეს ვაგონები მიაწვა და ეს წავიდა ბუქსირით ეს დამოუკიდებლად. ეს გახდა უკვე დამოუკიდებლად მცურვად. ამას იქ ებმევა გამწე ბუქსირი როქვია რუსულად, ზღვებში ესენი არიან და მიდის სხვა პორტში. ყველაფერი გაანგარიშებულია ჩემო კარგო. ნავთობი არის წყალზე მსუბუქი 15%. Процентов сразу. И 15% არის ამ კონტეინერის ზონა. ნავთობი თუ ავსებთ ამას 61 ტონა ნავთობის. ამის საერთო მასა არის 80 ტონა. წყალწყლა არის 82 ტონა. ეს წინამორბედს არ უწევს თავსა. თავსა ზედ გადადის და გადმოდის. ასე რომ ტალღებში ცურვადობა ქვია მაგას. აქ სამას ბწკინვალე მონაცემები. პირველად მე როგორც დიზაინერი გამოვჩდი მერვე კლასში. მაშინ პობედა გამოდიოდა მრავალი ასეთი ნიკელებიანი მოპირკეთება ჰქონდა წინა რადიატორის ძველი თაობის ხალხს ეს ახსოვთ. და მე სკოლის გამოფენაზე მოწაფეების ჩვენი მოსწავლეების გამოფენაზე გავიტანე ჩემი ახალი პობედის კი არა, საერთ ავტომობილის ესკიზი. პობედა არ მქონდა ხებელობაში, მაგრამ ესკიზი იყო და აი ეს მერე გამოუშვეს ეს პობედა. ტრანსპორტი, ეს არის კაცობრიობის ყველაზე ესეთი დინამიური განვითარებადი სფერო. ამ დარგში ბევრი რამაა კიდე გასაკეთებელი. აი ეს პრობლემები, ეკოლოგიური გამონაკვეთები და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი უნდა ამოიფრთოს, თორედ კაცობრიობა დახუპისაკენ ის. ყველაზე დიდი კაცუნა რაგბისტმა რემ პრაისმა გამოიგონა, რომლის სიგრძე 55 მეტრი იყო. ის სიდნეის ერთ-ერთ სავაჭრო ცენტრში გაიცხოვრეს. ყველაზე დიდი ველოსიპედი, რომლის სიმაღლე 3.40 მეტრი იყო, დეივ მურმა გამოიგონა. ბორბლის დიამეტრი 3.05 მეტრი იყო. ველოსიპედი გასეირნების ბედნიერება ერთ-ერთ კალიფორნიელ მოქალაქეს ჰქონდა. ვინიცის რეკორდული სიუჟეტების ნახვის შემდეგ გულის მეცხრე კუნძულში მაინც გაგიფიქრიათ, ამას ხომ მეც გავაკეთებდი, ხო და თუ თქვენ თვლით რომ უფრო მეტი შეგიძლიათ, გააკეთეთ. გიორგი გურეშიძე ქალაქი ქუთაისი დაიბადა 1990 წელს, მოსწავლე ექსკლუზივი. ყველაზე მინიატურული თვითმფრინავი, რომელიც 0.1 გრამს იწონინდა, დონ ემიკმა გამოიგონა. მინიატურული თვითმფრინავის ძრავის დანიშნულებას პატარა ბუზანკალა ასრულებდა. ფირმა Seiko 1982 წლიდან უშვებს ტელევიზორის ჰიბრიდს, რომელსაც შავ-თეთრი 30 მმ-იანი ეკრანი აქვს. მთელი სისტემა სულ 320 გრამს იწონს. ყველაზე პატარა მიკროფონის ზომა 1.5 0.76 მმ-ზე და რაც თავია, იგი ძალიან გრძნობი არის. მისი გამგონებელი კი თურქი პროფესორი იბრაჰიმ კავარაკო გახდა. ახლა კი უცხოელი რეკორდმენებისა და მათი მიღწევების შესახებ. 1996 წელს იორან ელიასონმა ორთვალა მანქანით სისწრაფის რეკორდი დაამყარა. შვეციის საავიაციო სამხედრო საჰაერო ბაზაზე სტარტიდან 100 მეტრში 179 კმ/სთ სიჩქარე განავითარა. სოფლიოში ყველაზე გრძელი სათამაშო რკინიგზა 70.2 მეტრია და 650 ვაგონისგან შედგება. ჰერბერტ ფონ კარაიანი ზალცბურგში დაიბადა და მოცარტის შემდეგ ყველაზე ცნობილი მუსიკოსი გახდა. 35 წლის მანძილზე ის ბერლინის სიმფონიურ ორკესტრს დირიჟორობდა.
19-მეტრიანი სიგრძის მიუხედავად, სტეგოზავრს ტვინი ბერძნული კაკლის ხელა ჰქონდა და 70 გრამს იწონიდა. ეს შეადგენს მისი 3-ტონიანი სხეულის 0,2%. განსხვავებისთვის იმასაც გეტყვით, რომ სპილოს ტვინი სხეულის 0,6% შეადგენს, ხოლო ადამიანის 1,98%. Моллюскის უშველებელ ნიჟარაში 1924 წელს ეგრეთ წოდებული მარგალიტი ლაოცი იპოვეს. ის 6.17 კილოგრამს იწონიდა და მისი სიგრძე 24 სანტიმეტრი, ხოლო დიამეტრი 14 სანტიმეტრი იყო. 1852 წლიდან მოყოლებული 125 წლის მანძილზე ყველაზე მაღალ მწვერვალად ევერესტი ითვლება. მისი სიმაღლე 8848 მეტრია. მთას ევერესტი ინგლისელი პოლკოვნიკის ჯორჯ ევერესტის პატივსაცემად უწოდეს. ამ საუკუნის საუკეთესო გამოგონებად მობილური ტელეფონი, კალაშნიკოვი და კომპიუტერი ითვლება. სხვათაშორის რეკორდ კლუბი მოუწოდებს ყველა გამომგონებელს მობრძანდეს თქვენი მიღწევების შესახებ, გაიგებს მთელი საქართველო და რაც მთავარია, შეიძლება რეკორდსმენიც გახდეთ. გასული გადაცემებიდან ყველაზე წარმატებული რიგით მეხუთე გადაცემა იყო. ყველაზე წარმატებული სტუმარი კი ბატონი პირობითად ლუდი. მოდით ამ დიდი გამარჯვებისთვის კიდევ ერთხელ დაუთმოთ მას დრო. ახლა კი იმის შესახებ, რაც არასდროს გაუმხელიათ გადაღებაზე წასულ არცერთ შემოქმედებით ჯგუფს. ჩვენ კი გეთქვით. ყველაზე გემრიელი, გურული, სანთლის არყით გაზეთების კოლექციონერი გაგვიმასპინძელა. ყველაზე გულუხვი მასპინძელი სავსე ფიალით და წვადებით შეხვდა. ყველაზე საინტერესო ისტორიები ალპინისტებისაგან მოვისმინეთ, ხოლო ყველაზე დიდხანს ვიმხიარულეთ ებრალიძეების ოჯახში. მოკლედ, თქვენი პატივის ცემა ჩვენს გულს და არქივს ჩაბარდათ. ოცდაათი ივლისს ბოულინგ ცენტრში მორიგი ჩემპიონატი ჩატარდა. საერთოდ ყველაზე წარმატებული მოთამაშე და რეკორდსმენი სტუდია მაესტროს დიდი ტალანტი ვახო ხიდაშელია. თუმცა ამთვის საუკეთესო მოთამაშის ტიტული სხვას ერგო. საუკეთესო ბოულერის სახელი მაესტროს წარმომადგენლებს ნერვიულობამ დააკარგვინა. ჩვენი პატარა სტუდიის დიდი პროდიუსერი მეორე ადგილზე გავიდა. მოკლედ აქ შეგიძლიათ გამოავლინოთ თქვენი შესაძლებლობა და გახდეთ რეკორდსმენი. იზრუნეთ გაუმჯობესოთ შედეგები. საქართველოს მასშტაბით არის ეს რეკორდი. მაგრამ SNG-ს რეკორდი არის 240 მგონი, თუ 239. 236 ქულა. ი არიან ძლიერი მოთამაშეები, მაგრამ მე ყველაზე მეტი ქულა მე მაქვს. თუ სტაბილური არ ახარ, შენ მოთამაშე არ ახარ. აი გადი და უბრალოდ ვინერვიულე და სხვა ფუფის თამაშობდი და ალბათ მე ამას ვაბრალებ უფრო ნერვიულობა. მე თამაშობ 4 კილო ნახევრიანი 10 ნომერი. ნუ მანამდე ნანახი მქონდა როგორ თამაშობდი, მე იქ რომ მივედი ჩემით უფრო და ავიც ინსტინქტურად გამომივიდა უკვე რა. სერიოზულად რეკორდსმენი ვარ, აბა რა. ნებისმიერი გამომგონებელი, კოლექციონერი, ორეული, ხელმარჯვე, ოსტატი, მოკლედ ყველა რეკორდსმენი უნდა გვესტუმროს. ნურც ქალაქში მომხდარი უცნაური ამის შეტყობინებას დაიზარებ. არ დაგავიწყდეთ, რეკორდ კლუბი თქვენი გულშემატკივარია და გელით.